წითლდებიან თრიმლები, ყვითლდებიან ნეშონი, დგება წვრილი წვიმების და მოწყენის სეზონი. ფითრდებიან დღეები, წიფდებიან პანტები, ბოყვას ბოყოტყებით, ჩამოდიან დათვები. ტყე სოფელზე წაბმულა ჟვერით, შქერით, პარტახით, ბელს მიუძღვის ჭამპურა ხვადი ბარკლის თახთახით, წიფეს ხმარტლებს არხევენ, წიფე პანტებს ბერტყავენ, ნიგოს ღრჯოლით ამტვრევენ, სკდებიან და ხეთქავენ. ერთი ამბობს მომწყინდა, ზღმარტლი ხორცი მწადიან, ჯაფარიძის ბოსტნიდან მესხებისას ჩადიან, რის მცველი და რა მცველი წვიმს, არც თოფის დამცლელი, არც ყასიდად დამშლელი, არ ჩანს რაჭას რაჭველი, დედაბრები ურდულით კარებს გამოკეტავენ, სარკმლებიდან ქურდულად გამოხედვას ბედავენ, სერზე ზვინი, ნათიბი ლპება, გკითხავ რისაგან, ბრუნდებიან დათვები კვლავ თამარის კლდისაკენ, შორს ნისლებით ქორავენ, ღლაბუცობენ, გორავენ, რბილ ფუჩეთში სკორავენ თან მთელ რაჭას ჭორავენ და განამარტო რაჭა შავ ხევსურეთს სხვაცა, არაფერი შეგეშალოს რაჭის დღეში სხვაცა, ფოცხრებს დაუთოვია, ზვარეთს მოსთობს საცაო. ზურა, შემნა მოგეზუნა ლიტველებს რომ მოუყევი რუსული. შემოდია, შემო ზურა. გენაცემ.